მაშასე ვაგრძელებთ გაკვეთილის გეგმაზე საუბარს და განსახილველი გვაქვს მე-10 პუნქტი, ეს არის დასკვნითი ნაწილი. წარმოვიდგინოთ ასეთი დიალოგი მშობელსა და შვილს შორის. რა გააკეთეთ დღეს სკოლაში? კითხულობს მშობელი. ვითამაშეთ? პასუხობს შვილი. რა ისწავლეთ ამ თამაშით? არ ვიცი, პასუხობს ისევ შვილი. როცა გაკვეთილის ყველა აქტივობა დასრულებულია, მნიშვნელოვანია მასწავლებელი დარწმუნდეს, გაიგეს თუ არა მოსწავლეებმა მნიშვნელოვანი მომენტები. დასკვნითი ნაწილი მათ ამ მნიშვნელოვანი მომენტების გამოყოფაში ეხმარება. ძირითადი მომენტების მიმოხილვა ან სხვა დასკვნითი აქტივობები დაეხმარება მოსწავლეებს მნიშვნელოვანი ნაწილების ზუსტად გააზრებაში. ეს ნაწილი მასწავლებელსაც ეხმარება გაიგოს, მიაღწიეს თუ არა მისმა მოსწავლეებმა დასახულ მიზნებს. მაგალითი დასკვნითი ნაწილისა, ისევ ჩვენი გაკვეთილიდან კარგი ვაშლები ავიღოთ. კერძოდ, შეიძლება შევთავაზოთ მოსწავლეებს გარკვეული დასკვნა ადამიანთა ინდივიდუალური განსხვავებებისა და მსგავსებების მნიშვნელობის შესახებ. ვუთხრათ, რომ ადამიანებისთვის დამახასიათებელი ერთ-ერთი საერთო ნიშანია ვარსკვლავი, რომელიც მათ შიგნით არსებობს. ეს არის რაღაც განსაკუთრებული, რაც შიგნიდან ასხივებს და მათ ყველაზე მეტად მოსწონს საკუთარ თავში. სწორედ ასევე ყოველ ვაშლს აქვს შიგნით ვარსკვლავი. გავჭრათ ყოველი ვაშლი ნახევრებად, მაგრამ არა ჩვეული წესით სიგრძეზე, არამედ სიგანეზე. დავანახოთ თითოეულ ბავშვს ვარსკვლავი თავიანთი ვაშლის შიგნით. სანამ ბავშვები ვაშლს მიირთმევენ, ვთხოვოთ მოიფიქრონ და შემდეგ კლასს უამბონ საკუთარი ვარსკვლავის, ანუ საკუთარი ღირსებებისა და თავისებურებების შესახებ. შემდეგი პუნქტი გვაქვს, შეფასების პუნქტი. ეს ნაწილიც ასევე ეხმარება მასწავლებელს გაიგოს, თუ რამდენად მიაღწიეს მოსწავლეებმა დასახულ მიზნებს, საჭიროა თუ არა შემდგომი მუშაობა. შეფასებისას შესაძლებელია სხვადასხვა მეთოდების გამოყენება. ეს შეიძლება იყოს მრავალპასუხიანი კითხვები, ესეები, რეფერატები, მინი წარმოდგენის შეფასება, ავთენტიკური შეფასება და აქვე გაგახსენებთ, რომ ავთენტიკური სიტყვა წარმოიშვა ბერძნული სიტყვიდან და ნიშნავს თვითმყოფს, ქართულად კი აღნიშნავს ნამდვილ, სარწმუნო, პირველ წყაროზე დამყარებულ ზედმის შესაბამის. ბოლო პუნქტი, ეს არის გავრცობა და კავშირება. გაკვეთილის დამთავრებისას მასწავლებელმა შეიძლება აღმოაჩინოს, რომ მის მოსწავლეებს მეტის გაგება უნდა თახსნილი თემის ირგვლივ. მასწავლებელს უნდა ჰქონდეს გაკვეთილისაგან განსხვავებული სხვადასხვა გვარი ვარიანტები, რომელსაც შესთავაზებს მოსწავლეებს ცოდნის გასაღრმავებლად. სასურველია მასწავლებელმა დააკავშიროს ახსნილი თემა ბავშვების მიერ უკვე ნასწავლ მასალასთან. ნასწავლი მასალის სხვადასხვა კონტექსტებთან დაკავშირების მრავალი გზა არსებობს. მაგალითი ავიღოთ ისევ ჩვენი გაკვეთილიდან კარგი ვაშლები და გაკვეთილის გავრცობა შეიძლება წარმოვიდგინოთ ასე. მოუწიოთ კლასში ფსიქოლოგი, რომელიც ბავშვებს ესაუბრება ადამიანთა ფსიქიკის თავისებურებებზე, ადამიანთა შორის მსგავსება განსხვავებაზე, მშვიდობიანი უკონფლიქტო თანაცხოვრების ღირსებებსა და აუცილებლობაზე. ჩემი აზრით, ასევე სასურველი და კარგი მაგალითი იქნება გავრცობისა და დაკავშირების, თუ მოსწავლეებს გავახსენებთ სენტ-ეგზიუპერის ნაწარმოებს „პატარა უფლისწული“, განსაკუთრებით კი იმ ნაწილს, სადაც პატარა უფლისწული თავის ვარდზე საუბრობს. გაკვეთილის გეგმის თაობაზე დამატებითი რესურსები შეგიძლიათ იხილოთ. კერძოდ, დამატებითი რეკომენდაციები გაკვეთილის დაგეგმვისათვის მასწავლებლის დამხმარე სახელმძღვანელოში „სწავლება და შეფასება“, რომელიც გამოსცა მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ცენტრმა, ხოლო რეკომენდაციები გაკვეთილის და ზოგადად ეფექტური პრეზენტაციისათვის შეგიძლიათ იხილოთ ვებგვერდზე. დავწერეთ გაკვეთილი
და უნდა განსაზღვროთ წარმატებული იქნება თუ არა ეს. ამაში დაგვეხმარება რამდენიმე კითხვაზე პასუხის გაცემა. კერძოდ, ნათლად გამოხატავს თუ არა გაკვეთილის აღწერა გაკვეთილის მიზნებს. შეექმნება თუ არა მკითხველს ნათელი წარმოდგენა გაკვეთილში მოცემული სავარჯიშოების შესახებ და გაუჩნდება თუ არა მოცემული გაკვეთილის გამოყენების სურვილი. არის თუ არა დეტალურად და სრულად ახსნილი შინაარსობრივი სტანდარტები და ტერმინები. არის თუ არა ჩამოთვლილი მომიჯნავე საგნები გაკვეთილის მნიშვნელოვანი დამატება. არის თუ არა მიზნები მოსწავლეზე ორიენტირებული. გასაგები, არაორაზროვანი. გამოხატავს თუ არა სწავლების შედეგს. გაკვეთილისთვის საჭირო დრო რეალურია თუ არა. ჩამოთვლილია თუ არა ყველა საჭირო მასალა. სრულყოფილად არის თუ არა მოცემული მოსწავლეთა სამუშაო ფურცლებისა და თვალსაჩინოების ნიმუშები. ნათლად, ნაბიჯ-ნაბიჯ არის თუ არა ახსნილი გაკვეთილის მსვლელობა. შეძლებს თუ არა გაკვეთილის მსვლელობა მოსწავლეთა ინტერესის გამოწვევასა და შენარჩუნებას. მრავალფეროვანია თუ არა გაკვეთილში მოცემული სავარჯიშოები და აქტივობები. ზუსტად და სრულად არის თუ არა ახსნილი გაკვეთილში შინაარსი. შეესაბამება თუ არა გაკვეთილში მოცემული კითხვები ბლუმის ტაქსონომიის სხვადასხვა დონეებს. მოცემულია თუ არა კითხვების პასუხები. უზრუნველყოფს თუ არა გაკვეთილის მსვლელობაში მოცემული ხერხები მოსწავლეების მიერ დასახული მიზნების მიღწევას. შეძლებს თუ არა მასწავლებელი იმის განსაზღვრას, როგორ გაიგეს მოსწავლეებმა გაკვეთილი. არის თუ არა მოცემულ გაკვეთილში ცოდნის გაღრმავებისა და გაძლიერების მეთოდები. ესია უსასრულოდ შეიძლება გაგრძელდეს, თუმცა ვთვლით, რომ მოცემული კითხვები არის ძირითადი და ამ კითხვებზე დადებითი პასუხის შემთხვევაში შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ჩვენი გაკვეთილი, ჩვენს მიერ დაწერილი გაკვეთილი წარმატებული იქნება. და ბოლოს, დავალება სემინარისთვის. არგუსზე დაიდება ფილის ნიურინგის მიერ დაწერილი გაკვეთილის კარგი ვაშლები, ქართული თარგმანი. გთხოვთ ყურადღებით წაიკითხოთ ეს გაკვეთილი და მისი შესაბამისობა 23-24 სლაიდზე მოცემულ ყოველ კითხვასთან 10-ბალიანი სისტემით შეაფასოთ. აქვე გთავაზობთ ამ გაკვეთილის ინგლისურენოვანი ვერსიის მისამართსაც.